მოგესალმებით. მე ვარ olearing.okos.com-ის ადმინისტრატორი და ამ ვიდეო გაკვეთილში მე თქვენ გასწავლით თუ როგორ უნდა ავტვირთოთ ჩვენს საიტზე სიახლე. შევიდეთ ჩვენს საიტზე, აი ამ საიტზე და დავრეგისტრირდეთ. შემდეგ გადავიდეთ, ანუ დავაკოპიროთ ლინკი YouTube-დან, გადავიდეთ YouTube-ში, მაგალითად აი ეს top 10 footballer of all time. დავაკოპიროთ ეს სახელი სახელისთვის, copy, შევიდეთ აქ add new entry და ამას ჩავსვამთ აი აქ. შემდეგ გადავალთ ისევ და აი ამის ლინკს აქ წერია copy embed code და აი ამ embed კოდს დავაკოპირებთ. აქ გადავიყვანთ HTML კოდების პანელში და ჩავსვამთ ლინკს. შემდეგ ჩამოვწევთ და აქ ჩავწერთ ტეგებს, ანუ top 10 footballers, ანუ აი ამას. ოღონდ დაშორებით არა, მძიმეებით. ანუ და დამატება. მასალის გვერდზე გადასვლას დავაწერთ. და როგორც ხედავთ, ჩაერთო. სულ ეს იყო, თუ ამ ვერ გაიგეთ, შემობრძანდით საიტზე და დამიწერეთ კომენტარის სახით. მადლობთ ყურადღებისათვის.